ექიმების თეთრი ორშაბათი ნინო შარაშენიძესა და ოთარ ტატიშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Clinica Optalmigi აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. Პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-133-133. გადაცემის სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის ბირთვული მედიცინის დეპარტამენტი, ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7, 577, 119, 119. Დავრუნდით პირდაპირ ეთერში, მოკლედ ბიძინა კოლუმბეგოვი გვყავს დღეს სტუმრად და არც ერთი წამის დაკარგვა არ ღირსნა ნინო ახლა მსმენელის გამოგზავნილ შეკითხვებს გააჟღერებს. ჩვენი მსმენელი პირველი შეკითხვა იყო გადატანილი მაქვს კოვიდიო უკვეო და აცრილიც ვარ ერთი დოზითო და მჭირდება თუ არაო შემდეგი დოზისაც რა და საერთოდ ორ დოზას თუ გავიკეთე ბუსტერიც უნდა გავიკეთო თუ არაო. დღევანდელ დღეს რეკომენდაცია არის ესეთი ორი დოზის გაკეთების მიუხედავად თუ ადამიანი გადაიტანს ინფექციას მეორე დოზიდან 6 თვის მერე და გადატანიდან 30 დღის მერე როცა ეს ორივე თარიღი ერთ ასე ვთქვათ იქნება სინქრონულად შეუძლია რომ გაიკეთოს ერთი ბუსტერული დოზის ვაქცინაცია. Ну ჩვენ იმუნიზაციის საბჭოზე ვიმსჯელეთ ჯერ ასე ვთქვათ გაცოცხლებული არ არის ამ კვირაში იქნება ბუსტერული დოზების ვადა ცირდება 5 თვემდე და სინოფარმი და სინოვაკის შემთხვევაში სამ თვემდე ჩამოდის ასაკის მიუხედავად 18 წლის ასაკის ზემოთ რასაკვირველია. ანუ ორჯერ სინოფარმი თაცრულ სამ თვეში შეუძლია ბუსტერი გაიკეთოს. სინოფარმი ან სინოვაკი ან ფაიზერი სამივე ვაქცინა. და მე რამდენადაც მივიწყდება ხელი ინფორმაციაზე სინოფარმი და სინოვაკი თაცრულ პაციენტებში უკვე დაშვებულია ბუსტერული ზოზა ფაიზერი ყველანაირი ასაკობრივი შეზღუდვის და ყოველ ხო იყო რაღაც მოსაზრება რომ უნდა წარმოედგინა საზღვარგარეთ მოგზაურობის საბუთი და ასე შემდეგ. არა, ჯერჯერობით ესე დაშვებული არ არის საზღვარგარეთ გამგზავრების დოკუმენტი ანუ მიზნობრიობის არის საჭირო იმ შემთხვევაში თუ მე გავიკეთე სინოფარმი ან სინოვაკი გასული აქედან 28 დღე და მჭირდება რომ სადღაც მივდივარ სადაც არ აღიანებენ ამ ვაქცინებს მაშინ ბოლო სინოფარმი ან სინოვაკიდან 28 დღეში ამ დოკუმენტის საფუძველზე რომელსაც იმუნიზაციის კაბინეტი ორი წელი შეინახავს ესეა ბრძანებაში ქალბატონი მინისტრის ორი დოზა ფაიზერი გაუკეთდება. ეს არის ჩანაცვლება ვაქცინის და არა ბუსტერიზაცია. ანუ თუ გავიკეთე სინოფარმი ან სინოვაკი და მიწევს ბუსტერ დოზა, შემიძლია რომ ავიცრა ფაიზერით ვადების მიხედვით. ვადების მიხედვით. უპრობლემო. ხო, 21 და 28 დღე. ანუ შეიძლება რომ გავიკეთე ისევე ბუსტერს სინოფარმი თუ გავიკეთე ფაიზერით, ეს უკვე ჩაგერა და არჩევანია. იგივე ან კოქტეილიც გააკეთო, ანუ არ არის აგზავნა. ანუ მაშინ ახლა ეკითხავთ, ბიძინა, ანუ ადამიანი რომელსაც აქვს, ანუ არა სინოფარმი, არა სინოვაკი. აი დაუშვათ მე, მაქვს ასტრაზენეკა გაკეთებული ორი დოზა. ნინოს აქვს გაკეთებული ფაიზერი ორი. სამი დოზა. აჯარა, ჯერ ორი დოზა, მოდი ასე გავაკეთე. ხო, ორი დოზიდან ავიღე. ვითომ შენც ორი დოზა გაქვს და მეცამი მაქვს, მაგრამ ნახე ასე დავიწყებო. ბიძინას რეკომენდაციით დღეს ბუსტერ დოზა გავიკეთე, მაგრამ აი ჩვენს მსმენელს რომ განუმარტოთ, ანუ ორი ასტრაზენეკა აქვს გაკეთებული, ორი ფაიზერი აქვს გაკეთებული. აკმაყოფილებს ყველა იმ კრიტერიებს, 6 თვე გავიდა აცრიდან, 1 თვე გავიდა გადატანიდან. და იკეთებს ბუსტერს ფაიზერს მაგალითად ერთი დოზა ყოფნით მათ და 6 თვეა კიდევ მოქმედების ვადა. მოქმედების ვადა. ჯერჯერობით ესეა. შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ აი დღევანდელი მონაცემით 6 დეკემბერი 2021 წელი არის ეს. არის ეს. ხათაჟორი ძალიან ბევრ კითხვას გვისმოვენ გრიპის ვაქცინაციასთან დაკავშირებით. როდი შეიძლება რომ გაიკეთოს სეზონური გრიპის ვაქცინა? სეზონური გრიპის ვაქცინაციასთან მიმართებაში შესაძლებლობა რადგანაც ეს ერთმანეთს დაემთხვა ხა ეს ყველაფერი და ამ თვინდემიაზე ანუ ორ მაგ პანდემიაზე ბევრი საუბარი მიდის, შესაძლებლობა არის ბუსტერის დღესვე ან თუ პირველადათ ვაქცინაციას იკეთებს, იმავე დღეს გაიკეთოს გრიპის ვაქცინაცია. თუ არა და მაშინ ორი კვირის ინტერვალი უნდა იყოს დაცული. და პნევმოკოკზე? ნუ პნევმოკოკზეც ალბათ ორი კვირა, იმავე დღეს არ არის რეკომენდაცია. კიდევ ერთ კითხვას დაგისვამ, მე ვისარგებლებ მომენტი. ძალიან ბევრი პაციენტები არსებობს, რომლებიც არიან დაუშვათ სპლენექტომიის შემდეგ, ელენთის ამოკვეთის შემდეგ, რომლებსაც ისედაც ეკუთვნოდათ ვაქცინაცია და ჩვენ ამას ყოველთვის ვაკეთებდით პრევენარით და პნევმოკოკითაც ჯერ კიდევ სპლენექტომიამდე და ხო, თავისთავად და ან ორ კვირაში მაინც.
Homer are simatan, mi marteva și raime problema COVID-19 sa prevenție o vaccinație, splenectomie, ceatarebul pacient. Aravitar, aravitar, radganat, scola vaccinare inactivire, bolu, ce înseamnă scola vaccinare, COVID-19 mi marteva și verf, hedaut, pune brevi, aravitar, ține am de goba, care are absolut. În imgegmiur, vaccinația asta ne te-a trobelizat și aici le face au tot, am schema și ce au le privat, ești vaccinat. Talia, arhidezi, tu hauți, le batunda ca vaș, rog, tu hauți, nu ați luat, si zerbă, bișe, vitroiba, maxoda, amisculi, tu se șemizlia tu. Ogond, kide vertkhom da ganumart otmat, ro vaktsina raime gverdit movlenas ki ar gamoiqvs, ubrod tu is arasatanado dros gaketsdeba, mimdinare kimioterapiebis dros, vaktsinis mtavar danishlebas ver sheasrulebs, anu immuniteti ar chamoqalibdeba. Amdo ekimis khelondoba mdgomareobs, ro miqves guidelines-ebs da rekomendatsiebs, ro iso daashoros kimioterapiuli mkurnaloba, vaktsinas ro immunitets miscces gamomushoebis shesazdebloba. Ara tu igrzaleba, aramet ai sorat unda moagos skema, sad iqos asotvkat vaktsina damizneboli, ro maksimaluri sargebeli miigos patsient. Auzilebulat unda vtkvat, Nino, guvgoneb orsulebi da bavshebi. Auzilebulat. Orsulebi da bavshebi, imitor ro ai am akhalma shtamva rogorc uqurebt, kho? Ar vitsi dametakhmeba tu ara badano vitsina, kho, orsulebs zalyan sheutia da bavshebits ki ar daindo. Ai am kutkhit ra khteba. Mashin ertsi tsoti gekhotsebi sanam amas pasxve, mashin ori sitqvit amastan dakavshirebit ro tkvat, zogadat am shtamze kha imdes informatsiuri mains defitsitia da mosakhleobas ekneba auzilebulat chven smenels amis kitkva ro ra aris es akhali virusi, ramdenat realuri da ramdenat upro didi shishi sheileba gam ეს
ასე თქვა ლაბორატორიულად დადასტურებული თორე ორჯერ უნდა გამომრავლო ტრიალურად. კი, ოჯახს ერთი კაცი იკეთებს PCR-ს, შესაბამისად 10 კაცი ისიავადობს. რა შეიძლება აი ბავშვების და ორსულების საკითხი, ორსულები ძალიან მოწყვლადები არიან, მათი რაც აუცილებელია, სამწუხაროდ 18-მდე ორსულია საქართველოში გარდაცვლილი, რაც უპრეცედენტო შემთხვევა, არც ერთი გრიპის პანდემიის დროს და ეპიდემიის დროს ეს არ ყოფილა. ბავშვების ავადობა ძალიან გაზრდილია, სულ 100,000 ბავშვი არის ოქტომბრის ჩათვლით, ესე იყო სტატისტიკა დაავადებული ქვეყანაში და ყოველდღიური ავადობის თითქმის 20% არიან ბავშვები. ანუ თუ 5,000 შემთხვევა დან 1000 არის ბავშვთა პოპულაცია. საბედნიერო ციკლობის მაჩვენებელი ბავშვებში ძალიან დაბალია, 100,000-დან სულ 8 ბავშვი ისიც ქრონიკული მძიმე დაავადების, თანხლები დაავადების გარდაიცვალა, მაგრამ ხშირად ბავშვები ხდებიან ოჯახის უფროსი წევრების ინფექციის წყარო და ამიტომაც არის ბავშვების ასე ვთქვათ იგივე 12 წლიდან ვაქცინაცია და ასე შემდგომ მნიშვნელოვანი. ეხლა რა შეიძლება ომიკრონი? Ну, ომიკრონი და საერთოდ ეს ვარიანტები ჩვენ ბევრი ვნახეთ ამ პანდემიის განმავლობაში. თითქოს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ორი ტიპის შტამებს გამოყოფს. ეძახის ინტერესის ვარიანტები და მეორე შეშფოთების ვარიანტები. ინტერესის ვარიანტები ძალიან ბევრია. ბერძნული ამბანის ასოები გამოწეულია, რომ ნახოთ ეს ღრმად დოკუმენტები, რომელსაც ესენი აქვეყნებენ. მაგრამ შეშფოთების ვარიანტები არის ის, რაც უკვე მთელ მსოფლიოს მიწის. ეს იყო ალფა, ბეტა, გამა, ლამბდა, მიუ და ნუ ეს ომიკრონი, ანუ მე-15 ბერძნული ასოს მიანიჭეს. რატო არის ეს შეშფოთების ვარიანტი? ერთის მხრივ, ყველა ახალი ვარიანტი ქმნის სამ რისკს. პირველი, სტრაფია თუ არა ვიდრე მისი წინამორბედი, თუ არ არის სტრაფი, მაშინ ვერ ხდება დომინანტური. მეორე, დაავადება, რომელიც იყო თქვა წინა შტამით გამოწეული, ამ ახალ შტამს ხარ შეუძლია რომ უფრო მძიმე გამოიწვიოს და ლეტალობა გაზარდოს, ანუ უფრო აგრესიული დაავადება იყოს და მესამე, ბუნებრივად ან ხელოვნურად შეძენილ იმუნიტეტს დაემალება თუ არა. აი სამი საკვანძო საკითხი ჩდება. ახლა რა ვიცით დღევანდელი დღის მონაცემებით? ერთი ვიცით, სამხრეთ აფრიკიდან მოდის ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი ინფორმაცია, იმიტომ რომ კარგი რაგაგებით დახვეწილი და იმიტომ რომ განვითარებულია, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით იქ გადამდებ დაავადებათა ინსტიტუტი, ანუ ჩვენი CDC-ის შესაბამისი რაც არის იმ ქვეყანაში, სტრაფია გავრცელება, ექსპონენციურად იზრდება, ანუ თითქმის ორმაგდება ყოველ მეორე დღეს. არიციან ჯერჯერობით ერთი კვირა დასჭირდება იმუნიტეტს არსებულს დაემალება და ვაქცინების იმუნიტეტთან როგორ მოიქცევა, თუმცა სამხრეთ აფრიკაში, როგორც მე გუშინდელ მონაცემს უყურებდი, კეთრად გაიზარდა გადატანილი ადამიანების რეინფიცირების შემთხვევა. გაიზარდა, ისინი ამბობდნენ, რომ რამოდენიმე 1000 ადამიანს მესამე ჯერ დაემართა და ერთი ადამიანი აღწერეს, რომელსაც მეოთხე ჯერ დაუდასტურდა უკვე ომიკრონის შტამით ინფექცია. ანუ ომიკრონით 4 ჯერ დაავადდა. არა, მთლიანად კოვიდის სხვადასხვა ვარიანტი. ომიკრონი იყო მეოთხე. ომიკრონი იყო მეოთხე. ამიტომ სალსახად ჩანს, რომ რეინფიცირების რისკები გაზრდილია. ერთადერთი დამაიმედებელი რაც არის, პაციენტების უმრავლესობა ხა სამხრეთ აფრიკაში არის 50 წლის ქვემოთ და უდიდეს ნაწილს არ უვითარდება სუნთქვის უკმარისობა და პნემონია. ანუ უდიდესი ნაწილი ომიკრონის დაავადებულები არიან მსუბუქად მიმდინარე პაციენტები. ეს სახავს ერთ იმედს, რომ შესაძლოა კი სწრაფად გავრცელდეს. მაგრამ სწრაფადვე გადაიაროს და მძიმე დაავადებით კლინიკებში არ მოგვიხვედროს პაციენტი. აი თუ ეს გამართლდა ევროპულ პოპულაციაშიც, მაშინ სცენარი ესეთი იქნება, რომ უფრო სწრაფად გავრცელდება და შესაბამისად პანდემიის დასრულების, ასე ვთქვათ, გვირაბის ბოლოს, ოღონ კიდევ ერთხელ ავადობით იქნება ეს ყველაფერი სამწუხაროდ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ მაინც იმის ეშინიათ, რომ აი მაგალითად ერთი ადამიანი უწევთ ახლა სამხრეთ პრეტორიაში ორჯერ ვაქცინირებული ადამიანი, რომელსაც ჟანგბადს აწუდიან ომიკრონით დაავადებული. ანუ ვაქცინირებულებში ძალიან ცოტა, პაციენტების უდიდესი ნაწილი ქვეყანაშიც არის კლინიკებში არავაქცინირებული. ანუ ვინც მოასწრებს ან ბუნებრივი იმუნიტეტი დახვდება თუ თქვა დელტა ვარიანტის, ან უკეთეს შემთხვევაში არიავად ყოფებს და ვაქცინირებული იქნება, ომიკრონით ინფიცირების შემთხვევაში ამ ადამიანებს ძალიან დაბალი რისკი ექნებათ რაიმე სერიოზული გართულების. ანუ ვაქცინაცია ამ შემთხვევაშიც გვიცავს ვაქცინას. რასაც მძიმე დაავადებისგან და სიკვდილისგან. შეიძლება მაინც შეხვდეს დიდი ალბათობით ვაქცინირებულებსაც. მაგრამ მაგალითად სუბუქად. სუბუქად, ვიდრე საერთოდ იმუნიტეტის არ მქონე ადამიანები. აი ეს არის ძალიან რაც შეგვიძლია. უდიდესი თავის გამართლება, რასაც ზოგადად ამბობენ ადამიანები, როცა უარს ამბობენ ვაქცინაციაზე, მოაქწორეთ ის ფაქტი, რომ მე მაინც თუ დამემართება, რატომ უნდა ავიცრა? არსებობს მარტივი ჭეშმარიტება, რომ დაგემართება შეიძლება ზუსტად ისე, შეიძლება ანუ შეიძლება ცოტა ნაკლებად ვიდრე ნებისმიერ პოპულაციას, მაგრამ თვით გადარჩენის შანსი არის გაცილებით უფრო მაღალი. არ შორს არ დავიდეთ ნინო, ახლა მე დამემართა ორი აცრის შემდეგ, გავიკეთე ორი დოზი, სრულად ვიყავი აცრილი, 5 ივნის გავიკეთე მეორე დოზა და 16 აგვისტოს დამიდასტურდა. მაგრამ ნუ პრაქტიკულად არაფერი არ გამიგია, ანუ სურდოც კი არ მქონია, მოდი ასე ვთქვათ რა და ანუ აი ამისგან, აი ეს მინდა რომ ჩვენს მენელს უთხრა, რომ
არ შეგხვდებაო, არავინ გვეუბნება ამას. არ ჩვენი ექიმები, აი ბიზნეს ხელმძღვანელობით აგერ წუმარია ჩვენი ბიზნა გულუბეგოვი და არც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. არავინ არ ამბობს ამას, ვინ ამბობს რა შეგხვდება. არა, ეს ნონსენსია. გიცავს ჰოსპიტალიზაციისგან, გარდაცვალებისგან უდიდეს პროცენტში. აი ესეთია სტატისტიკა. აი იდეალურ საქართველოსში გავიღვიძო ჩვენ ხვალ და ყველა საქართველოს მოქალაქემ რო აიცრას. ბუნებრივი ისმის კითხვა. გაქრება ეს ინფექცია? არ ხრება მაინც, მაგრამ რა მოხდება, აი რა შეიცვლება. 9 ჯერ მცირდება ყოველდღიური შემთხვევები, ანუ თუ გვაქვს 5000, ჩამოვა რაღაც არ ვიცი, 4-500-ზე, ისინი ოღონდ 2 ჯერ ვაქცინებული იქნებიან, ხო? ხო, შევთანხმდით, ყველა რა ვიცი. ამაზე შევთანხმდით. მაგრამ 10 ჯერ, 11 ჯერ საშუალო შემცირდება ყოველდღიური სიკვდილობის მაჩვენებელი. ანუ თუ 60-70 ადამიანი გვეღუპება, სამწუხაროდ 2 ჯერ აცრელი 6-7 ადამიანი მაინც დაიღუპება ის უსტი იმუნიტეტის. მაგრამ დღეში 50-60 ადამიანს სიცოცხლე, ანუ ჩვენ ნოემბერში სამწუხაროა 2000 ადამიანი, 2021 ადამიანი დაგვეღუპა. შეიძლებოდა ვაქცინაციით დაახლოებით 1800 ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა. და ეს სამწუხაროდ გრძელდება სტატისტიკა. სამწუხაროდ. აი ეს არის ვაქცინაცია, თორე ჩვენ ვიცით რომ 100%-ით არაფერი არ არის, მაგრამ შეგვიძლია ჩვენი თანამოქალაქის 1000-ობით და 10000-ობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა და ამიტომ ვთხოვთ ყველას, რომ აი ამას ხედავთ ჩვენ, ექიმები და სპეციალისტები, განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომლებიც ადამიანის უფლებების დარღვევაზე საუბრობენ. მესმის ადამიანის უფლებების დარღვევაც ცუდი ამბავია, მაგრამ სიცოცხლის უფლებაზე ზემოთ არაფერი არ შეიძლება რომ იდგეს და ამიტომაც ვითხოვთ უნდა სახელმწიფოს გარო უფრო მკაცრი იყოს და მოთხოვოს ადამიანებს და იყოს მაქსიმალური ასე ვთქვათ წესრიგი ამ თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ჩვენი ონკოლოგების განსაკუთრებული შიში სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ზუსტად ვაცინობერებთ ჩვენი პაციენტების რისკებს, რა რისკის წინაშე დგანაც მათი სიცოცხლე. თუნდაც 10-ის მიუხედავად. 10-ის და მიუხედავად, სწორედ ამიტომ სხვათა შორის გერმანია იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც ძალიან მალევე დაუშვა მესამე დოზა გამონაკლისი ჯერ ბუსტერზე კიდევ არის ყოლაპარაკი, სწორედ ონკოლოგიურ პაციენტებში, სადაც სტარდებოდა აქტიური ქიმიო და იმუნოთერაპია, ვინაიდან ზუსტად იყო, რომ მათი იმუნიტეტი ვერაფრის დიდებით ვერ გაწუდებოდა ორჯერადად ვაქცინაციის შემთხვევაშიდაც კი ინფიცირების დროს მაღალ რისკი გართულებების რისკს. ამიტომ რასაკვირველია ერთნიშნულოვნად ეს არ არის იძულებითი, მე სულ ვეუბნები რომ მე შემიძლია მხოლოდ აგიხსნათ რისკი და სარგებელი, გადაწყვეტილებას მიიღებთ თქვენ. რა თქმა უნდა, მიიღებთ გადაწყვეტილებას თქვენ. არსებობს უბრალოდ დაავადებათა მართვის საერთაშორისო გაიდლაინი, რომელიც არის დამტკიცებული, გამოცდილი და აპრობირებული მილიონობით ადამიანზე. შესაბამისად, იქ ჩაწერილი სტატისტიკა და იქ ჩაწერილი რჩევა ღირებულია და იმსახურებს პაციენტი რომ მიაწოდო მას ის ინფორმაცია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გადაწყვეტილებას მიიღებს მხოლოდ თვითონ. და ერთ დავამატებ, თუ მაქვს ამის შესაძლებლობა, არ დაგვავიწყდეს და ეს ნიველირებული ამ ბოლო პერიოდში და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ რაც არ უნდა ვარიანტი და შტამი გამოჩნდეს, პირბადის დაცვას, ასე ვთქვათ, აქვს ღირებულება შერჩენილი და ეს მუდმივად უნდა გვახსოვდეს. აი იგივე ამერიკელების მიდგომა მომწონს, იგივე ონკოლოგიის ამერიკული საზოგადოება ამბობს, რომ აიცრა ონკოლოგიური პაციენტი, პირდაპირ ასე ამბობენ: get vaccinated but act unvaccinated. გაიკეთე ვაქცინა, მაგრამ იმოქმედე ისე, რომ ვითომ ხარ აუცილებელი. ანუ ასეთ ადამიანებს უნდა ახსოვდეს, რომ ეს არის მთავარი პოსტულატი, რომ ჩვენ რაც შეიძლება დახურულ სივრცეში პირბადის სტარებისგან არ უნდა ვთქვათ და 28%-ია სამწუხაროდ შემცირებული, რაც ძალიან გულდასაწყვეტი და კატასტროფული ასე ვთქვათ ნიშნულია. ხო, ესეა ჩამოსული ჩვენს ქვეყანაში. საოცარია. ხო, იმიტომ ეს არის რეგულაციები, რჩება რეგულაციებად. ორჯერ აცრილიც თუ ხარ, სამჯერ აცრილიც თუ ხარ. ამორიოდე წლის წინათ, როდესაც ვიცინეთ ზუსტად გასაც იწყებოდა პანდემია, მაშინ იყავი ჩემთან და ნინო მეუნარგიასთან სტუმრად და მაშინ გითხრაბი ძინამ რომ მეო იმედი მაქვს მალეო შევხვდებით ერთმანეთს და ესეც გადავლილა. აგერ 2 წელიწადი გაიგე. ეს მალე არ მომიდა ჯერჯერობით არ მომიდა, მაგრამ მოაუცილებლად. მე მაინც გქონია რომ ალბათ სანამ არ იქნება მყარი მედიკამენტი ისევე როგორც თავის დროზე იყო გრიპისა ძინავდეგოთ. ხო, ეხა მედიკამენტების პერსპექტივაც არ გამოიყურება. ცუდად ორი წამალია, ერთი არის მოლნუპირავირი Merck-ის კომპანიის და მეორე Pfizer-ის Paxlovid-ი, ანუ ორი წამალი უკვე არსებობს რეალურად. ეხა სანამ ჩვენამდე მოვა ამას ცოტა დააგვიანდება, მაგრამ ნუ იმედი არსებობს და კარგია ის, რომ Pfizer-ის კომპანიამ თქვა, რომ მის მიერ შექმნილ პრეპარატს, რომელიც ორი წამლის კომბინაცია და პროტეაზის ინჰიბიტორია ორივე, პატენტის უფლებას იხსნის და მისცემს იაფიან კომპანიებს და აწარმოონ, ანუ გაუშიფრავს ამ ფორმულას დამალვის გარეშე ინდური კომპანიებსაც, რაც
ეხა $700-ია ხუთდღიანი კურსის ფასი და ის მინიმუმამდე ჩამოიწევს. ამიტომ 2022 წელს მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან გარდამტეხი წელი ამ გაგებით, თუ იქნება ორი ეფექტური წამალი და რა ვიცი 4 თუ 5 ეფექტური ვაქცინა მსოფლიოში, შესაძლებლობა იქნება, რომ პანდემია დასრულებულად გამოცხადდეს 2022 წლის ბოლოს მაინც. ევროპული ქვეყნები უფრო ადრე გააკეთებენ ამას და ამერიკის შეერთებული შტატები. რა თქმა უნდა, გრიპი არც დაწესულა, გაჩნდა ვაქცინა და გაჩნდა წამალი. მართვადი უნდა იყოს. უნდა იყოს მართვადი. როცა ეს ძალიან საინტერესო იმედია კიდევ ორი წელი შეიძლება. არა. სხვა თემაზე, მე სეზონურ ალერგიაზე მოვალ. მაგას გავნები, გავიხსენებთ რომ რაზე ვლაპარაკობ. მართლა სეზონურ ალერგიაზე ვიშალო. სეზონური პოლინოზი. რომელიც მის დროს აღარ არის ხომ ის კაცო. თუ ჩაი რეცხება ხოლმე ნიადაგში ალერგიული ცენტრი. კარგი, ამოიწურა ჩვენი დრო, სამწუხაროდ, თუმცა ხო, როგორც ყოველთვის უცებ გაგვეპარა და ის ერთი კვირაც უცებ გაგვეპარება ოთარ. და ბევრი რამ სათქველი და შაბათი ძალიან სწრაფად მოვა, ძალიან დიდი მადლობა ბიძინა. მადლობა ძალიან ადამიანს დავკერდი, რომ დაგისვამდი კითხვებს და შევეცადე რომ ის კითხვები გამომეხედები. მეც მაქსიმალურად იმედია რომ ყოველას მოლოდინი გავამართლე. ნინო შარაშენიძე ოთარ თათიშვილი ბიძინა გულუნდებო. მადლობა თქვენს. რასაც მიწევ ხოლმე ყოველთვის მინდა რომ მეც ბიძინა პირდაპირ ეთერში გეუბნები მადლობას. ალბათ. აბა დროებით. დროებით.